რთული რელიეფი და ტყეში რამდენიმე ჰექტარზე მოდებული ხანძარი სვანეთში ერთდროულად ორ რაიონში ცეცხლს ებრძვიან, რა ვითარებაა სტიქიის ზონაში. გარე სამყაროს მოწყვეტილი სამი სოფელი რაჭაში დამეწყრილი ტერიტორიის გაწმენდას და 900 ოჯახამდე მისასვლელი გზის გახსნაზე მუშაობენ. რა მიზნით გეგმავს ნინო ბურჯანაძე საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩასვლას, ინტერვიუ დემოკრატიული მოძრაობის ლიდერთან და შეფასებები. სვერპლით დასრულებული შემთხვევა და შეერთებული შტატების მეგაპოლისებში დაწყებული ერთდროული საპროტესტო გამოსვლები. შარლოტსვილში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა, რას თხოვენ სენატორები და მოქალაქეები დონალდ ტრამპს. გასტრონომიული მოგზაურობა დასავლეთ საქართველოში როგორ მასპინძლობს სამეგრელო ქართველ და უცხოელ სტუმრებს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 20 საათზე. სვანეთში ტყის ხანძრებს ებრძვიან, ცეცხლი მესტიაში ბანგურიანის მთაზე დღის პირველ ნახევარში გაჩნდა და მალევე გავრცელდა 2 ჰექტრამდე ფართობზე. რთული რელიეფის გამო საგანგებო სამსახურის თანამშრომლებს ხანძრის კერებამდე მისვლა გაუჭირდათ. ცეცხლის ლოკალიზების სამუშაოებში სასაზღვრო პოლიციის ვერტფრენით ჩაერთო. ხანძარია ლენტეხის რაიონშიც ლაშხეთის მიმდებარედ 1 ჰექტრამდე ფართობის ტყე იწვის. რა ვითარება ამ წუთისთვის სტიქიის ზონებში საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოშია ჩვენი კორესპონდენტი მარიამ სეთურიძე, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. მარიამ, როგორია ბოლო მონაცემები? ვასილ, პირველ რიგში დავიწყოთ მესტიით. ბანგურიანის ფერდობზე ცეცხლი დღის პირველ ნახევარში გაჩნდა. ცნობილია ის, რომ ცეცხლი გაუჩნდა მთას, თუმცა გამომწვევი მიზეზები ამ დროისათვის უცნობია, მაგრამ ჯერჯერობით რაც ვიცით არის ის, რომ ხანძრის ლოკალიზება ამ მომენტისათვის მოხერხდა, თუმცა რამდენიმე საათის განმავლობაში ადგილზე სამაშველო სამსახური, სახანძრო სამსახური, ასევე სასაზღვრო პოლიცია, მოხალისეები და სატყეო სამსახური მუშაობდა ხანძრის ლოკალიზების მიზნით, თუმცა ხანძრის ლოკალიზება მხოლოდ მას შემდეგ მოხერხდა, რაც საქმეში ჩაერთნენ ვერტფრენები. ამ დროისათვის ჩვენი ინფორმაციით 1 ჰექტრამდე მიწაა დამწვარი. როგორც უკვე გითხარით, ლოკალიზება ხანძრის მოხერხდა და ამ დროისათვის მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები. ამ დროისთვის ხანძარი ლოკალიზებულია, მიმდინარეობს ხანძრის ლიკვიდაცია მუშაობს. სამაშველო სამსახურები, გარემოსტაციის სამსახური, სასაზღვრო სამსახური, საგანგებო სიტუაციების მართვა, ყველა ერთად და მოსახლეობასთან ერთად უკვე ხანძრის ლოკალიზება მოხდა. საბოლოო ჯამში მივავალთ იქამდე ალბათ გრძელდება სამუშაოები, რომ ლიკვიდაცია მოხდეს ხანძრის. ლოკალიზებულია ხანძარი ვერტფრენის მეშვეობით და უამრავი ხალხის ჩართულობით. და ალბათ ცალკე კერები არის რა დარჩენილი და ვებზვით ყველა კერას ასე ვთქვათ და ხეები ძირითადად უმრავლესობა გადარჩენილია, იმიტომ რომ ბალანს ხონდა რა უფრო მოკიდებული. გარდა მესტიისა, ჩვენი ინფორმაციით ხანძარი იყო ასევე ბოლნისის რაიონში. ახლა ჩემს გვერდით იმყოფება დავით გელაშვილი, საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენელი. ბატონო დავით, უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, თუნდაც მესტიის სიტუაციაში რა იყო ხანძრის გამოწვევი მიზეზი და როდის მოხდება სრულად ასე ვთქვათ კერების აღება? მოგესალმებით. ხანძრის გამოწვევი მიზეზზე ჯერ ადრეა ლაპარაკი. შესაბამისად სრულად როცა იქნება ხანძარი ლიკვიდირებული, მოხდება შესწავლა და მიზეზიც მაშინ დადგინდება. ამ მომენტისათვის მოგახსენეთ მესტიაში 2 ჰექტრამდე იწვოდა ბალახი, ბუჩქნარი და ტყის ქვედა საფარი. ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ღია კერები არ არსებობს, ხანძარი ლოკალიზებულია. მთელი ღამის განმავლობაში ხანძრის კერასთან დარჩებიან როგორც სახანძრო სამაშველო ბრიგადის წარმომადგენლები, ასევე სასაზღვრო და სატყეო ბრიგადები, დარჩება მოსახლეობა, რომლებიც მთელი ღამის განმავლობაში განახორციელებენ სალიკვიდაციო სამუშაოებს და სავარაუდოდ ხვალგამთენისას ხანძარი სრულად იქნება ლიკვიდირებული. დღეს პირველად მოხდა ვერტფრენის გამოყენება, რატომ გახდა ეს ასე ვთქვათ აუცილებელი რომ გითხრათ და ასევე რომ გითხრათ რა სიტუაციებში ხდება სწორედ მსგავსი ვერტფრენების გამოყენება? არ არის სწორი ინფორმაცია, პირველად არ მოხდა ვერტფრენის გამოყენება, წაღვერში აგერ არ არის დიდი ხანი ანალოგიური სიტუაციაში გამოყენებული იქნა საფრენის საშუალებები, 2 ერთეული მათ შორის, რამაც ესე
ვთქვათ, ხელი შეუწყო ხალხის დროებით დროულად ლიკვიდაციას. რაც შეეხება საყდრისის მიმდებარე ტერიტორიაზე გაჩენილ ხანძარს, თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მომენტისათვის ლიკვიდირებულია ხანძარი ან ლოკალიზებული? კი ბატონო, ამ მომენტისათვის ხანძარი ლიკვიდირებულია, მიმდინარეობს იქ ცალკეული დაქრობითი სამუშაოები. ამ მიმართულებით მინდა აღვნიშნო, რომ ოპერატიულად იმუშავე სახანძრო სამაშველო ბრიგადებმა, იქ იქნებოდა საფრთხე და საშიშროება, რომ ხანძარი გავრცელებულიყო იქ არსებულ კოტეჯებზე და შესულიყო ტყის მასივში, რაც ფაქტობრივად ხანძრის დაწყების მომენტისთანავე გამოირიცხა. მოხდა სრული ლოკალიზება ამ მიმართულებით და ამ მომენტისათვის ხანძარი იქ ლიკვიდირებულია. ამ ბოლო პერიოდში, ზაფხულის პერიოდში გახშირებულია ხანძარი. ეს რისი ბრალი, ანუ არის დაუდევრობის შედეგი თუ უბრალოდ ცხელი ზაფხული და რამდენად არის მობილიზებული, ასე ვთქვათ, თქვენი გუნდი? დიდია ფაქტობრივად იმის მნიშვნელობა, რომ ძალიან ცხელი ზაფხული გვაქვს, ვერ გამოვრიცხავთ ადამიანის ფაქტორს, ხედველობაში მაქვს დაუდევრობაც, ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში კონკრეტული დასკვნა იქნება დადებული მიზეზთან მიმართებაში. და ბოლო რამდენიმე დღის სტატისტიკა თუ შეგიძლიათ რომ მოგვეწოდოთ ამ ხრივ, თუნდაც დღეს რამდენი გამოძახვა? საშუალოდ დღეში ხდება დაახლოებით 100-ზე მეტი ხანძარი რესპუბლიკაში. აქედან 1/4 20 და 20-ზე მეტი ხანძარი მოდის თბილისზე. ამას ადასტურებს ის ფაქტიც, რომ ბოლო 4 დღის განმავლობაში 400-ზე მეტი გამოძახება იყო რესპუბლიკაში, 100-ზე მეტი იყო თბილისში. დაახლოებით ეს სტატისტიკა გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით. როგორც უკვე მოისმინეთ, მესტიაში ამ დროისათვის ხანძარი ლოკალიზებულია და მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები, ასევე ლოკალიზებულია ხანძარი ბოლნისის მუნიციპალიტეტში, სადაც საყდრისის მიმდებარე ტერიტორიაზე იყო ხანძარი გაჩენილი და როგორც ჩვენ დასაუბარში განმარტეს, სწორედ ამის მიზეზი ხშირ შემთხვევაში არის ძლიერი სიცხე. მადლობა მარიამ, საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოდან მარიამ სეთურიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. რაჭაში კი სამი სოფელი ამ დრომდე გარე სამყაროს არის მოწყვეტილი. მდინარე ლუხუნის ხეობაში მეწყერი ჩამოწვა. მთის ფერდობიდან ჩამოსულმა გრუნტის მასამ ცენტრალური გზა ჩახერგა, რომელიც ამბროლაურის რაიონის სოფელ ლიხეთთან, აბართან და ურავთან აკავშირებს. ზაფხულის განმავლობაში ამ სოფლებში 900 ოჯახი ცხოვრობს. ადგილზე მობილიზებულია მძიმე ტექნიკა. დამეწყვილ ტერიტორიას სწავლობენ გეოლოგები. ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს როგორც სტიქიით დაზიანებული, ისე სოფლთან დამაკავშირებელი ალტერნატიული გზის გაწმენდითი სამუშაოები. მეწყრული პროცესები მონაკვეთზე დასრულებული არ არის, რის გამოც სპეციალისტები არ გამორიცხავენ, რომ აუცილებელი გახდეს გზის გადატანაც. ოპოზიცია რუსი ჰაკერების მიერ ინტერნეტში გავრცელებულ აუდიო ჩანაწერზე გამოძიების ჩატარებას მოითხოვს. საქმე იმ ჩანაწერს ეხება, რომელშიც ჰაკერებმა, როგორც ისინი აცხადებენ, უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრის სახელით გიორგი მღევრიშვილს დაურეკეს და მიხეილ სააკაშვილის საქართველოში ექსტრადირება შესთავაზეს. ინტერნეტში გავრცელებულ მასალაში ორი მამაკაცის ხმა ისმის, ისინი რუსულად საუბრობენ. ჩანაწერის მიხედვით გიორგი მღევრიშვილად დასახელებული მამაკაცი შეთავაზების საპასუხოდ საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს უცენზუროდ მოიხსენიებს და ამბობს, რომ საქართველოში ის არ სჭირდებათ, რადგან ქართულ მხარეს არ სურს მისი გმირად გადაქცევა. პირი, რომელიც ჩანაწერის მიხედვით ქართველი ძალოვანი მინისტრია, აცხადებს, რომ საქართველოში ვითარება სტაბილურია, სააკაშვილის დაბრუნება კი მღელვარებას გამოიწვევს. ასევე მისივე თქმით, სააკაშვილის საკითხი მან პროკურორთან განიხილა. ჩანაწერში საუბარია იმის შესახებაც, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი მიხეილ სააკაშვილის ექსტრადირების საკითხზე უკრაინის პრეზიდენტსაც ესაუბრა და მკაფიოდ განაცხადა, რომ საქართველოში მიხეილ სააკაშვილის ექსტრადირება არ სურთ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ჩანაწერზე დამოუკიდებელი ექსპერტიზის ჩატარებას გეგმავს. უმრავლესობიდან საკითხზე კომენტარი ჯერ არავის გაუკეთებია. რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს, უწყება გავრცელებული მასალის ავთენტურობას კატეგორიულად გამორიცხავს. მე იმედი მაქვს, რომ ეს არის ყალბი ჩანაწერი, თორე ვაიდე და ვის ხელში ვართ, მართლა შეიძლება ეს კომენტარი გავაკეთო. ყველა კითხვა რომ მოიხსნას, პირადად მისი ღირსება, შინაგან საქმეთა მინისტრის ღირსება, რომ ეს გამოიწვიოს და მე იმედი მაქვს, რომ ამ ღირსებას გამომაინც ამ საქმეს მაინც გამოიწვიებენ. მსგავსი სატელეფონო საუბარი საერთოდ არ შემდგარა, არც უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრთან და არც სხვა პირთან. ზოგადად იმის დაშვებას კი, რომ ორი ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრი სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვან თემებს განიხილავენ არა დაცული სატელეფონო კავშირის მეშვეობით, არასერიოზულია.
რამდენად რეალურია საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ნინო ბურჯანაძის ჩასვლა? დემოკრატიული მოძრაობის ლიდერმა საკუთარი სურვილის შესახებ გასულ კვირას განაცხადა. აღინიშნა, რომ უკვე დაიწყო მოსამზადებელი სამუშაოებიც. ოპოზიციური პარტიის ლიდერი მზადყოფნას გამოთქვამს მოლაპარაკება დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებთანაც გამართოს. კონკრეტულად რას და რა მიზნით გეგმავს ნინო ბურჯანაძე, ამის გარკვევას იმედა დარსალია შეეცადა, რომელმაც დემოკრატიული მოძრაობის ლიდერთან ინტერვიუ ჩაწერა საღამოშიდობისა იმედა. თუ არის დაახლოებით მაინც უკვე ცნობილი, როდის გეგმავს ნინო ბურჯანაძე სოხუმში ჩასვლას? სოხუმში ჩასვლას ნინო ბურჯანაძე გეგმავს მას შემდეგ, რაც საქართველოში ადგილობრივი არჩევნები ჩატარდება და ის იქნება პირველი ქართველი პოლიტიკოსი, რომელიც მოსკოვთან შეთანხმებით დაიწყებს აფხაზეთში, ასე ვთქვათ, საქმიან მოგზაურობას სტატუსით, საქართველოს ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის ლიდერი. მისი თქმით, თანამდებობა არ არის საკმარისი, მაგრამ წარსულში ორჯერ საქართველოს პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის და ორჯერ პარლამენტის თავმჯდომარის სტატუსი, ასევე 6 წლის განმავლობაში ეუთოს ვიცე-პრეზიდენტის სტატუსი სავსებით საკმარისია იმისთვის, რომ მოლაპარაკებები გამართოს. პრინციპში ნინო ბურჯანაძე სხვებისგან განსხვავებით არასოდეს დაუმალავს რუსული პოლიტიკის მხარდაჭერა და ის, რომ ჩვენ უარი უნდა ვთქვათ ევროატლანტიკურ კურსზე, თუ გვინდა აფხაზეთის და ცხინვალის დაბრუნება მაშინ, როდესაც საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა სწორედ ევროატლანტიკური კურსის მომხრეა. მე არ დაგიმალავთ, რომ აუცილებლად, როდესაც ეს ვიზიტი საბოლოოდ გამოიკვეთება და როდესაც იქნება დეტალები, აუცილებლად არა მარტო ესე ვთქვათ საქმის კურსში ჩავაყენებ რუსეთის ხელისუფლებას, არამედ მათი მხრიდანაც მექნება იმისი სურვილი, რომ გარკვეული პოზიტიური სიგნალები იყოს აფხაზეთში და სამაჩაბლოში გაგზავნილი. არაფერი აქ დასამალი არ არის. დიახ, მე ვთვლი, რომ რუსეთის დახმარების გარეშე და რუსეთის პოზიტიური როლის გარეშე აფხაზეთის და სამაჩაბლოს პრობლემა არ მოგვარდება. თუ ვინმე უკეთესი რეცეპტი იცით, მითხარით და ორივე ხელით ხელს შეგიწყობთ. იმედა თუ ნინო ბურჯანაძე თვლის, რომ სოხუმში ჩასვლა ახლა მართებული ნაბიჯია. რატომ არ გადადგა მან ეს ნაბიჯი, მაშინ როდესაც საქართველოს უმაღლეს სახელმწიფო თანამდებობებს იკავებდა? როგორია პასუხი ამ კითხვაზე? ამ შეკითხვაზე ბურჯანაძე პასუხობს, რომ მის დროს ფართომასშტაბიანი ომი არ ყოფილა და ამისთვის ყველაფერს აკეთებდა. თუმცა სურვილი ერთხელ ჰქონდა და ეს 2003 წელს იყო, როცა საქართველოს პრეზიდენტის მოვალეობას ასრულებდა, როგორც ის იხსენებს, სააკაშვილს და ჟვანია შესთავაზა სოხუმსა და ცხინვალში ჩასვლა და ჩვენ წილ დანაშაულზე ბოდიშის მოხდა. თუმცა ბურჯანაძემ მისი პოლიტიკური პარტნიორებისგან უარი მიიღო. კიდევ ერთ მცდელობას იხსენებს ნინო ბურჯანაძე 2005 წლის შეხვედრას გერმანიის კანცლერის მრჩეველ ჰოისგენთან. ამ შეხვედრის შემდეგ მისი თქმით თავად კანცლერმა გამოთქვა სურვილი, რომ გერმანია კონფლიქტების მოგვარებაში შუამავალი ყოფილიყო საქართველოსა და რუსეთს შორის და მაშინ მერკელი და პუტინი შეთანხმდნენ, რომ ამ მოლაპარაკებებში ქართული მხარედან ნინო ბურჯანაძე ჩაერთვებოდა, თუმცა საქართველოს მაშინდელმა პრეზიდენტმა ბურჯანაძის ნაცვლად მოლაპარაკებების დაწყების ინიციატორებს გიგა ბოკერიას მონაწილეობა შესთავაზა. ნინო ბურჯანაძისგან ფარულად, რის გამოც აღნიშნული გერმანული პროექტი ჩავარდა. იმე ჩვენ ახსენე, რომ ნინო ბურჯანაძე თქვის, რომ აუცილებელი არის ბოდიშის მოხდა. თუ შეიძლება რომ დაუკონკრეტდეთ რა მემართულებით? ის აპირებს ბოდიშის მოხდას, როგორც თავადაბობ ჩვენ წილ დანაშაულზე. შეგვიძლია 15 წუთიანი ინტერვიუს ეს მცირე ნაწილი ვნახოთ. როდესაც ძმები ჩხუბობენ, ორივე ბოდიში ერთმანეთს უნდა მოუხადოს იმ ტკივილისათვის, რაც მოხდა, მაგრამ უფრო მეტი ევალება უფროს ძმას. მე არასდროს არ ვიტყვი იმას, რომ ჩვენ ვარ დამნაშავე და ვინმე სხვა მართალი. ყოველთვის არის ორივე მხარის გარკვეული დანაშაული და ორივე მხარეს აქვს ამაზე სერიოზულად საფიქრი, მაგრამ მე ვთვლი, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვინაიდან ჩვენ ვართ სატიტულო ნაცია, ჩვენ ვიყავით პასუხისმგებელი ქვეყანაში არსებულ მოვლენებთან დაკავშირებით, ჩვენგან გადადგმული პირველი ნაბიჯი ყოველთვის იქნებოდა უფრო მნიშვნელოვნად და მიღებული და დაფასებული და ამისი ჩვენ არ უნდა შევშინებოდა. იმედა მას შემდეგ, რაც ნინო ბურჯანაძეს გეგმების შესახებ გახდა ცნობილი, განხილვის საგანი გახდა თუ რა გზით შეიძლება ჩავიდეს პოლიტიკოსი ოკუპირებულ სოხუმში. ხომ არ იქნება ეს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ საქართველოს კანონის დარღვევა? რა თქმა უნდა, ის აფხაზეთში შევა ზუგდიდიდან, ენგურის ხიდიდან, ამით არ დაარღვევს კანონს ოკუპაციის შესახებ, ამისათვის მას სჭირდება ეგრეთ წოდებული მოწვევა, სადაც ენგურის ხიდზე აფხაზური მხარე ჩაურტყავს შტამპს იმის ნიშნად, რომ მას გაატარებენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. თუმცა არის აფხაზეთში ჩასვლის მეორე ვარიანტიც, რუსეთის ტერიტორიიდან შესვლა აფხაზეთში და ეს კანონდარღვევაა, რასაც ბურჯანაძე არ აპირებს. გასაგებია. იმედ თუ აქვს ნინო ბურჯანაძეს უკვე რაიმე კონკრეტული პასუხი ან გამოხმაურება დე-ფაქტო ხელისუფლების მხრიდან?
აფხაზეთიდან მის ინიციატივას ჯერ არავინ გამოხმაურებია მოლაპარაკებები მიდის ადგილობრივ სახალხო ორგანიზაციებთან, რომლებიც ჩართულები არიან ბურჯანაძის შეხვედრების დაგეგმვაში მოსახლეობასთან და პირველ რიგში ხაჯიმბას ადმინისტრაციასთან. ის შეხვდება აფხაზეთში მცხოვრებ ქართველებს, იგეგმება კულტურული ღონისძიებები, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს შეხვედრები ვერ შედგება პუტინის თანხმობის გარეშე. სავარაუდოდ ეს თანხმობა უკვე არსებობს, თუმცა კატეგორიული უარი ცხინვალიდან აფხაზეთში მის შესაძლო ჩასვლას სამხრეთ ოსეთის დეპარტამენტის რესპუბლიკის პარლამენტის სპიკერი გამოეხმაურა და წინასწარ განაცხადა, რომ ცხინვალი ნინო ბურჯანაძეს არ მიიღებს. იმედ გარკვეული ნეგატიური გამოხმაურება მოყვა აფხაზეთში მცხოვრები მოქალაქეების მხრიდანაც. საიდან შევიტყვეთ ჩვენ ამ გამოხმაურების შესახებ და როგორ არის? ადგილობრივები სოციალურ ქსელში აქტიურობენ და საკმაოდ ნეგატიურად და ირონიულად აფასებენ ბურჯანაძის შესაძლო ჩასვლას აფხაზეთში. გარდა ამისა, ჩვენ საზოგადოებრივის ანალიტიკურ ჯგუფთან ერთად წერილობით ვესაუბრეთ აფხაზ ადგილობრივ ახალგაზრდებს და ვკითხეთ აზრი ამ თემაზე. ისინი არ ფიქრობენ, რომ ხაჯიმბას ეგრეთ წოდებული ხელისუფლება ოპოზიციური პარტიის ლიდერ ბურჯანაძეს შეხვდება და დაელაპარაკება. ადგილობრივები იხსენებენ ჯერ კიდევ პარლამენტის თავმჯდომარის ნინო ბურჯანაძის განცხადებას, რომ თუ იქნება ომი საკუთარ შვილებს გაუშვებს ამ ომში სოხუმისა და ცხინვალის დასაბრუნებლად. ისინი ვერ ხვდებიან რატომ უნდა ჩადიოდეს ოპოზიციონერი პოლიტიკოსი და საერთოდ რატომ უნდა ელაპარაკო ოპოზიციონერი პოლიტიკოსი სხვა ქვეყნის, რომელსაც მათი აზრით არაფრის გადაწყვეტა არ შეუძლია ამ ქვეყანაში. მიუხედავად იმისა, რომ ადრე მას მნიშვნელოვანი თანამდებობა ეკავა საქართველოში. წელებში ისინი ღიად ასაუბრებდნენ იმაზე, რომ ჩვენ შეთანხმებას ვერ ვახერხებთ ხელისუფლებასთან ჟენევის მოლაპარაკების ფორმატში და რა აზრი აქვს საერთოდ ოპოზიციონერ ქართულ პოლიტიკოსთან შეხვედრას. იმედ ამ თემაზე ხელისუფლების წარმომადგენლების საუბარს როგორც წესი თავს არიდებენ. შენ თუ მოახერხე რომელიმე მათგანთან გასაუბრება, როგორია მათი პოზიცია? ეს ასეა, მთავრობის ხელმძღვანელები არ საუბრობენ ამ თემაზე. მე საპარლამენტო უმრავლესობის წევრს ვესაუბრე, ირაკლი სესიაშვილი ამბობს, რომ ამ ვიზიტით ნინო ბურჯანაძე შეფარვით ახდენს იმის დემონსტრირებას, რომ რუსეთს კი არა აქვს ოკუპირებული აფხაზეთი, არამედ ჩვენ პრობლემა გვაქვს აფხაზებთან და მათთან მიდის მოლაპარაკებაზე. მე ვთვლი, რომ ოკუპირებული არა მხოლოდ თბილისისთვის სოხუმი, არამედ აფხაზებისთვის საფხაზეთი. ამიტომ ამ ვიზიტით შეიძლება შეფარვით ხდება იმის ერთგვარი დემონსტრირება, რომ რუსეთს კი არა აქვს ოკუპირებული ჩვენი აფხაზეთი, არამედ პრობლემა გვაქვს აფხაზებთან. იმიტომ რომ ქალბატონი ნინო ბურჯანაძე მიდის აფხაზებთან მოსალაპარაკებლად. და მე არ მგონია, რომ ჩვენ უნდა ველაპარაკოთ იმ აფხაზებს, რომლებიც თვლიან, რომ რუსეთი მფარველია. ბურჯანაძემ ინტერვიუს ბოლო ნაწილი მთლიანად მიუძღვნა დღევანდელ ხელისუფლებას და კვირიკაშვილის მთავრობა ამერიკის კოლონიად და ამერიკის მარიონეტად მოიხსენია, ხოლო 15 წუთიანი ინტერვიუის განმავლობაში ხაჯიმბას ეგრეთ წოდებული ხელისუფლება მხოლოდ ერთხელ მოიხსენია ოკუპანტად, რამდენჯერმე კი აფხაზეთის მთავრობად. მადლობა იმედ აფხაზეთში და ოკუპირებულ ცხინვალში ნინო ბურჯანაძის შესაძლო ჩასვლაზე იმედ დარსალიასთან საუბრობდით პირდაპირ ეთერში. განვაგრძობთ გამოშვებას. საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული ვირჯინიის შტატის ქალაქ შარლოტვილში. რამდენიმე საათის წინ ნეონაცისტების კონტრაქციაზე ახალგაზრდა მამაკაცმა ფეხით მოსიარულეებს მანქანით გადაუარა. სამართალდამცავების ინფორმაციით თავდასხმელი ოჰაიოს შტატიდანაა. ვირჯინიაში ის ულტრანაციონალისტების აქციაზე დასასწრებად ჩავიდა. მომხდარი საპასუხოდ ამერიკის შეერთებული შტატების რამდენიმე მეგაპოლისში ულტრანაციონალისტების საწინააღმდეგო აქციები ერთდროულად დაიწყო. სენატორებისა და მოქალაქეების ნაწილი პრეზიდენტ დონალდ ტრამპს მოუწოდებს ულტრამემარჯვენეების მიერ გამართული აქცია, რომელსაც მსხვერპლი მოყვა ტერორისტულ აქტად შეფასდეს. ვირჯინიის ქალაქი შარლოტსვილი ულტრანაციონალისტური ძალების ბრძოლის ველად იქცა. ორდღიანი აქციები ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. ნეონაცისტებისა და ულტრანაციონალისტების მიერ ორგანიზებულ აქციას მოქალაქეებმა კონტრაქციით უპასუხეს. ტრაგედია კი მაშინ დატრიალდა, როცა თეთრკანიანი რადიკალი ნაციონალისტი 20 წლის ჯეიმს ფილდსი ხალხის მასაში მანქანით შევარდა. ფილდსი დაკავებულია, გამოძიებას კი ფედერალური ბიურო სიძულვილის ნიადაგზე ჩადენილი მკვლელობის მუხლით იძიებს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა აქტივისტებს მოუწოდა ძალადობისგან თავი შეიკავონ. ამერიკის შეერთებულ შტატებში ეთნიკური ნიშნით სიძულვილის ადგილი არ არის. მე ვესაუბრე ვირჯინიის შტატის გუბერნატორს, ჩვენ მომხდარი ძალიან გვაძუხებს. მოვუწოდებ დემონსტრანტებს შეწყვიტონ აქციები, რომელიც შუღლ სიძულვილს და რასიზმს აღვივებს.
დონალდ ტრამპის განცხადებას შეერთებულ შტატებში კრიტიკული რეაქცია მოჰყვა. სენატორებმა იგი ულტრანაციონალისტების მიმართ რბილი ტონის შერჩევისთვის გააკრიტიკეს. რესპუბლიკელმა სენატორმა კორი გარდნერმა აღნიშნა, რომ ულტრანაციონალიზმი ტერორიზმზე არანაკლებ საშიში მოვლენაა და პრეზიდენტს ვირჯინიაში მიმდინარე პროცესები ქვეყნის უსაფრთხოებისთვის საშიშ მოვლენად უნდა შეეფასებინა. ვირჯინიის შტატის გუბერნატორმა ტერი მაკკოულიფმა კი აღნიშნა, რომ ქალაქ შარლოტსვილში ბოლო დროს მზარდი ნეონაცისტური მოძრაობები მთელი ამერიკისთვის სამარცხვინო მოვლენაა. თქვენ აქ მოხვედით, რომ ხალხს ზიანი მიაყენოთ. თქვენ არ ხართ ამერიკელები, რადგან ამერიკის ძიდება სწორედ მულტიეთნიკურობასა და მრავალფეროვნებაშია. ეს ქვეყანა ემიგრანტებმა ააშენეს, რომლებიც აქ ვირჯინიაში 1607 წელს გემებით ჩამოვიდნენ. მათ ოკეანე გადალახეს, იმისთვის რომ სოფლიოში უძლიერესი სახელმწიფო შეექმნათ. არავის აქვს უფლება განადგუროს ჩვენი ღირსება რასიზმით და ნაცისტური იდეებით. ჩვენ უფრო ძლიერები ვართ, ვიდრე თქვენ. ვირჯინიაში მიმდინარე ულტრამემარჯვენეების აქციები საზოგადოების მხრიდან უკვე შეფასდა თეთრ ტერორიზმად. კონტრაქციამ ამერიკის შეერთებული შტატების სხვადასხვა ქალაქის ქუჩები მოიცვა. დემონსტრაციების გზავნილია შეჩერდეს რადიკალებისა და ნეონაცისტების აქციები. ისინი პრეზიდენტისგან ითხოვენ შარლოტსვილში მომხდარს, რასაც ერთი ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა და 20-ზე მეტი დაშავდა, საშინაო ტერორიზმის კვალიფიკაცია მიენიჭოს. ეს წარმოუდგენელი ბოროტებაა, ამას პასუხი უნდა გაეცეს. ჩვენ ვირჯინიელი ხალხის მიმართ თანადგომას და ამავდროულად ნეონაცისტების მიმართ პროტესტს გამოვხატავთ. არის მოვლენები, რომელსაც გამართლება არ აქვს. რასიზმი და ულტრანაციონალიზმიც სწორედ ამ მოვლენებში შედის. ვერაფერი ამართლებს. ვირჯინიის ქალაქ შარლოტსვილში ულტრანაციონალისტების, ნეონაცისტების და კუკლუქს-კლანის აქცია ბოლო ორ თვეში უკვე მეორედ გაიმართა. თავდაპირველად მათი გზავნილი იყო ადგილობრივებს ემიგრანტებისა და ტურისტებისთვის ოთახები აღარ მიექირავებინათ. მაშინ პოლიციამ აქცია წყლის ჭავლით დაშალა. 3 დღის წინ კი მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ ქალაქის საბჭომ სამოქალაქო ომის გენერლის ტომას ჯექსონის ქანდაკების დემონტაჟის შესახებ გადაწყვეტილება მიიღო, ულტრამემარჯვენეები შარლოტსვილში ისევ გამოჩნდნენ. დღეს კი ვირჯინიელები ამბობენ, რომ რადიკალების ადგილი მათ გვერდით არ არის. საპროტესტო აქცია მოყვა იერუსალიმში ისრაელის პროკურატურის მიერ გაკეთებულ განცხადებას, რომელიც ქვეყნის პრემიერ-მინისტრის საქმეში ახალი დეტალების გამოაშკარავებას ეხება. ქუჩაში გამოსული 200-მდე აქტივისტი მთავრობას კორუფციაში ადანაშაულებს და კითხვებზე პასუხის გაცემას მოითხოვს. ისრაელის პროკურატურა მართველი კონსერვატიული პარტია ლიკუდის ლიდერ ბენიამინ ნეთანიახუს ხთამის აღებასა და თაღლითობის ორ ეპიზოდზე ედავება. ბენიამინ ნეთანიახუ, რომელიც პრემიერ-მინისტრის თანამდებობას 11 წელია იკავებს, ორივე ბრალდებას უარყოფს. გამოძიება რამდენიმე თვის წინ დაიწყო. ისრაელის პროკურატურამ 2 დღის წინ განაცხადა, რომ საქმეში ახალი დეტალები გამოიკვეთა. ინფორმაციას მათ შესახებ კი უახლოეს მომავალში დაასაჯაროდნენ. საქართველოს საკალათბურთო ნაკრები თბილისის მერიის თასის მფლობელია. ქართველმა კალათბურთელებმა ჩეხეთის ეროვნული ნაკრები ზედიზედ მეორე შეხვედრაში დაამარცხეს. სპორტის სასახლეში გამართული მეორე თამაში საქართველოს ნაკრებმა 68-64 მოიგო. დღევანდელ შეხვედრაში ყველაზე შედეგიანი თორნიკე შენგელია იყო, რომელმაც 17 ქულა ჩააგდო. ასევე მის ანგარიშზეა 8 მოხსნა და 3 პასი. ამ გუნდებს შორის გამართულ პირველ მატჩში ჩვენმა ნაკრებმა 11 ქულიანი სხვაობით გაიმარჯვა. საქართველოს ეროვნული ნაკრები ევროპის ჩემპიონატის დაწყებამდე ბოლო ტურნირს საბერძნეთში ითამაშებს. ქართველი კალათბურთელები მასპინძელი ნაკრების გარდა სერბეთს და იტალიას დაუპირისპირდება. Second place team, Czech Republic in Tbilisi whole cup. თბილისის მერიის თასის გამარჯვებული გახდა საქართველოს ეროვნული ნაკრები, მაგრამ ორივე შეხვედრაში ძლია ჩეხეთის ეროვნულ ნაკრებს. დღეს მე მგონი ორი თამაში ვაჩვენეთ გულში მატკივარს. პირველ ტაიმში ვნახეთ, რომ როცა დაცვას არ ვითამაშებთ და ბევრ შეცდომებს დაუშვებთ, ნებისმიერ გუნდს შეუძლია წინ გაიჭრას. მაგრამ ასევე ვიტყოდი მეორე ტაიმში ბიჭებმა მოვინდომეთ, ძალიან დიდი ენერგიით ვითამაშეთ დაცვაში, თავდასხმაშიც უკეთესად ვითამაშეთ ვიდრე პირველ ტაიმში და გამოჩნდა, რომ ჩემი აზრით დაცვიდან იგება თამაშები რა. ერთ კვირაში მივემგზავრებით საბერძნეთს, სადაც იქაც 3 თამაში გველის წინ უფრო ძლიერ გუნდთან და გამოვცით იქ ჩვენ ძალებს. კიდევ მინდა აღვნიშნო, ძალიან დიდი მადლობა გადავუხადეთ ჩვენს გულშემატკივარს აქ სპორტსახელში, ამ ცხელ ზაფხულში მოვიდნენ და დაგვიდნენ გვერდში. გადაცემის ბოლოს ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძე დაუიწყარ მოგზაურობაში, გვიწევს ოპერატორთან ერთად ის გასტრონომიულ მივლინებაში წავიდა და საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული კუთხის სამზარეულო აღბეჭდა ფირზე.
ანკარა მდინარეები, ჩანჩქერები, ალპური ტბები, მყინვარები, უნიკალური მღვიმეები და მინერალური თუ თერმული წყლები. ტურისტების უმეტესი ნაწილი საქართველოს სხვადასხვა კუთხეში სწორედ ამ ყველაფრის სანახავად მოგზაურობს. ყველა მათგანი კი აუცილებლად აგემოვნებს ადგილობრივ კერძებს. ზოგი უბრალოდ, ზოგი კი მიზანმიმართულად. იმისთვის, რომ ადგილობრივი გასტრონომია და ეთნოკულტურა კიდევ უფრო მეტად გაიცნოს. ჩვენი გასტრონომიული მოგზაურობის დაწყება საქართველოში სამეგრელოდან გადავწყვიტეთ. ასე ზღვით, არგონავტებისა და იასონის მსგავსად პატარა კატარღით მივადექით ფოთის ნაპირს. ეთილი იყოს ჩემი ფეხი სამეგრელოს მიწაზე. სწორედ აქედან ფოთიდან ვიწყებთ ჩვენს კულინარიულ მოგზაურობას სამეგრელოში. ფოთის სტუმრობისას პირველი ისი დაგემოვნებას თავში აზრად მოგივათ ეს თევზია. მიუხედავად იმისა, რომ საქართველო დასაბამიდან საზღვაო ქვეყანაა, თევზეულის მხრივ არც თუ ისე დიდი არჩევანია. სხვა საზღვაო ქვეყნებთან შედარებით თევზის კულტურა აქ ნაკლებად გვაქვს განვითარებული. არსებული არჩევანიდან კი ფოთის, ეგრეთ წოდებული შავთვალა კეფალი მართლაც გამორჩეულია. მომზადება ძალიან მარტივია. ის უბრალოდ უნდა შეწოთ. მისი საგემოვნო თვისებები კი უმეტესად თავად ამ თევზის დამსახურებაა. მეგრული კულინარიის თავისებურებების უკეთ გასაცნობად ფოთიდან ზუგდიდისკენ, სოფელ კოკისკენ ავიღეთ გეზი. კვერებია, ასე ქვია ამ კერძს და ის მეგრულ სამზარეულოში ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ადგილს იკავებს. ეს კერძი ცომის, ხაჭოსა და ყველისგან მზადდება. ყველი რომ მეგრული გასტრონომიის ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტია, ეს არავისთვის ახალი არაა. ამ კუთხის სამზარეულოში კი არის ერთი კერძი, რომელიც განსაკუთრებულია. ქვასანახში დანაყული პიტნა, ქინძი, მწვანე ხახვი და ნამდვილი მეგრული მწვანე წიწაკა. ეს ყველაფერი გახვეული ახალ სასულგუნე ყველში, მაწვნისა და ხაჭოს სოუსით. ეს გებჟალიაა, ერთ-ერთი უძველესი ტრადიციული მეგრული კერძი. პიტნის გემო რა მაგრა იგზნობა. მოგეწონა. ვაუ, უმაგრესია. მადლობა. აუ, ეს ღომთან რაღაც საოცრება იქნება, ხო? არის. უფ. თქვენთან ბოდიში კიდე უნდა. სამეგრელოში მოგზაურობისას თუ ადგილობრივი კერძების დაგემოვნებამ დაგღალათ, ანკარა მდინარეები და თერმული წყლები განტვირთვის იდეალური საშუალებაა. ამ ხრივ გამორჩეული მდინარე ტეხურას ხეობა და დედამოკაა. თუ ვინიცობა სამეგრელოში მოგზაურობისას მოგვერზდათ ელარჯი, კუპატი, გებჟალია და ასე შემდეგ და მოხვდით ამ ადგილას, თავისუფლად შეგიძლიათ მოიხარშოთ ესეთი ნამდვილი მეგრული სოფლის კვერცხი. მის მომზადებას დაახლოებით 5-დან 10 წუთამდე დასჭირდება. ვაუ. ჩვენივრად მოიხარშა. თუ აქ მოგზაურობას და ადგილობრივი კერძების დაგემოვნებას გადაწყვეტ, ჩვენი რჩევაა აუცილებლად შეიარეთ ქალაქ სენაკის ბაზარში და შეიძინეთ სუნელები. მეგრული არომატი აქაური გასტრონომიის აუცილებელი შემადგენელი ნაწილია. გამარჯობათ. აი, სუნელები. ხო, რადარადე. არ ვიცი. ყველაფერი გამზადებული, ხო? გასუნელები. ყველაფერი მაქვს.
საქართველოს ამ ლამაზ კუთხეში სტუმრობა წარმოუდგენელია ელარჯის დაგემოვნების გარეშე. მისი მომზადების ტექნოლოგიაზე საუბრით თავს არ შეგაწმენთ. მაგრამ გეტყვით, რომ მეგრელებს ეს პროცესი ხელოვნებამდე ყავთ აყვანილი და მისი ყურება ერთი სიამოვნებაა. სამეგრელო გამორჩეულად მიყვარს. ახლა ბევრმა შესაძლოა იფიქროს, სად სამეგრელო და სად ვენახია. წლების წინ სამეგრელო ამ მხრივ არ ჩამორჩებოდა საქართველოს სხვა ყურძნითა და ღვინით განთქმულ კუთხეებს. დროთა განმავლობაში ღვინის კულტურა აქ დავიწყებას მიეცა. ბოლო წლებია კი მის აღდგენაზე ინტენსიური მუშაობა მიდის. ოჯალეში ეგრეთ წოდებული აბორიგენული ყურძნის ჯიშია. ეს მაღალი ხარისხის ღვინო ინტენსიური შეფერვით, ალკოჰოლისა და მჟავიანობის კარგი შეფარდებით, ხავერდოვანებითა და დიდარი არომატებით ხასიათდება. თუ ოდესმე აქეთ მოხვდებით, გირჩევთ სოფელ სალხინოში დადიანების მარანს ესტუმროთ და ეს ღვინო დააჭაშნიკოთ. და ბოლოს, სამეგრელოში ჩასული სტუმარი ამ კუთხის გასტრონომიული მრავალფეროვნებით უკმაყოფილო ნამდვილად არ დარჩება. თუმცა აქვე გირჩევთ, რომ თუ ნამდვილად გინდათ ამ კუთხის გემოს შეგრძნება, არა რესტორნებს, არამედ სოფელში ნებისმიერ ოჯახს ესტუმრეთ. აქ სტუმარი მართლაც გამორჩეულად ვართ. აბა ბიჭებო, აკა შარაქომუჩითი, მინდორს მოკო ფიოლია. Jansulo, Jansulo, aga sharakomuchitu. Jansulo, Jansulo, midarsmaga fioria. Jansulo, Jansulo, khaslas lekuri mochkadili. Jansulo, Jansulo, karkashisu khioria. Jansulo, Jansulo, warak amastekviritu. Jansulo, Jansulo, odgishi shakugotswandi. Jansulo, Jansulo, Kugatorinuan, Jansulo, Jansulo, Mishka chirek mishichandi. Jansulo, Jansulo, khas damba chamoveliri. Jansulo, Jansulo, orkina gokholi khirimishi. Jansulo, Jansulo, kugatavego chertu. Jansulo, Jansulo, igundani chimishi. მოამბე დღესავე დასრულებულია. მადლობა რომ გიყურებთ. დარჩით საზოგადოებებს.